არც ცხოველია და არც მცენარე, მაგრამ მაინც იზრდება. რა არის? გამეცი ამ კითხვას სწორი პასუხი და გადმოგეცემა ლამაზთვალება ბუსკვერცხი. აბა გისმენ. ადამიანი. ადამიანები ცხოველები ვართ, რო იცოდეთ. უბრალოდ მოაზროვნე ცხოველები. ამიტომ ადამიანი არ არის. რა შეიძლება იყოს? არც ცხოველია, არც მცენარეა, მაგრამ მაინც იზრდება. სანამ ამ კითხვაზე პასუხს გამცემს, მანამდე აუცილებლად გამოიწერეთ პირამიდის გვერდი. აუცილებლად. ვარსკვლავი? ვარსკვლავი? არ არის პასუხი სწორი. სავარაუდო პასუხები კიდე მითხარე. აუცილებლად გამოიცნობ. გეუბნები, რომ აუცილებლად გამოიცნობ. მცენარე და ცხოველი არ არის. მინიშნებას მოგცემ. ბუნებაშია და სწრაფად არ იზრდება, ანუ ძალიან ნელა იზრდება. ადამიანებს თუ შევადარებთ, აი ძალიან ნელა იზრდება. კიდე ერთ მინიშნებას მოგცემ. წელიწადში მაქსიმუმ რამდენიმე სანტიმეტრი მოიმატოს სიმაღლეში, მაგრამ აი სტაბილურად იზრდება სულ. კიდე ერთი მინიშნება. აუცილებლად გექნება ნანახი. თბილისშიც კი ძალიან ბევრია ეგეთ და ყველა არის ძალიან დიდი. აი რამდენი მინიშნება მივეცი ბავშვს. ამიტომ დაწერეთ თქვენ კომენტარებში რა შეიძლება იყოს. არ იცი პასუხი. აი სამ წამს გაძლევ. 1 2 3 პასუხი. არ ვიცი. არ იცი და ნუ იცი, გადმოგეცემა შენ ბუსკვერს თქვენ კი დაწერთ კომენტარებში რა შეიძლება იყოს. ო, ლაბუბუ. გიყვარს ლაბუბუ? უყვარს ლაბუბუ. ამოვიდა ესეთი ულამაზესი ლაბუბუ და რაც მთავარია, გემრიელესი ლავლავი.